დიანა, არ მოდიხარ ვარჯიშზე? არა გოგოებო, ჩემ გარეშე წადით, დამატებითი გაკვეთილი მაქვს. კარგი წარმატებები, დიანა. კარგი დიანა, რვეული გახსენი, ახლა პატარა ტესტი უნდა დავწეროთ, რომ შენი ცოდნა შევამოწმოთ. მასწავლებელო მაიკ, უნდა გაიგოთ, რომ ჩრდილდერობა ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. უცბად დავწერ თქვენ ტესტს და მერე წავალ, ვივარჯიშებ თუ შეიძლება. მასწავლებელი მაიკი აკონტროლებს, დედამისი აკონტროლებს. სმაილ, რამე გააკეთე, ძალიან დამჯერ გოგონად გადაიქცა. რა გავაკეთო, დიანას დედის წინააღმდეგ ვერ წავალ. დიანა, დამწყდეული გოგონა, ეს საშინელებაა. ხო, დიანას გამო ვწუხვარ, მასთან ერთად ღამე ვეღარ ვივლით ხოლმე. რას ნიშნავს არ გავისერინებთ? დიანას გამო მე სახლში არ დავრჩები. ისე ახლა სად არის დიანა? სმაილ, არ მომისმინე? მასწავლებელ მაიკთან დარჩა, მეცადინეობს, დამატებითი გაკვეთილი აქვს ერთი. გოგოებო, უნდა ვივარჯიშოთ. ეგეთი სახეებით რატომ მიყურებთ? დიანა, დიანა, შენ გამო სახლში არ დავრჩებით. გამორიცხულია, მხოლოდ შენს ოცნებები. მერი, ასე არ უნდა იქცეოდე. სმაილ, რა ხდება? საყვარელო, დედასთან პრობლემები გაქვს, ხო იცი? ჩვენ კიდე ღამე გვინდა სეირნობა და შენს გამო სახლში ვერ დავრჩებით. მეგობრებო, აღარ გვინდა ამაზე საუბარი, მოდით ვარჯიში დავიწყოთ. ხო, და ეს უკვე დიდი ხნის წინ უნდა გაგვეკეთებინა, ძალიან დამცხა. გოგოებო, საერთოდ ვერაფერი გავიგე. წადით სასეირნოდ ჩემ გარეშე, რა პრობლემაა? დიანა, ხო იცი, არ მინდა სახლში დამწყდეულ გოგოსთან ერთად ვიყო. გასაგებია, სმაილ. კარგი გოგოებო, ვივარჯიშოთ. 1 2 3. G A M A R J V E B A. გამარჯვება. ბანი საუკეთესოა. ბანი მაგარია, მაგარია.